Xolos munitsipalitetshi ki Tovlis saparma dabashi 1 metrs, xolo magali zonis soplebshi 2 metrs gadaacharba, ramats araerti problema shekna. Rogor agvarebs munitsipalitetis gamgeoba ukhvinalekit gamotsveul problemebs, nakhot siujeti. Xolos munitsipalitetshi gamoidara, tumtsa bolo dghebis ganmavlobashi mosulma ukhmanalekma problemebis shekna gadaadgilebisa da elektroenergiis mitsodebis kutkhit. Mozraoba shepherkhebulia rogor tsentralur magistralebze, aseve shida saubno gzebze. Mokhalakheebi ganmartaven rom moqinuli gzebis gamo mozraoba ujirt. Gadaadgileba tsentralur gzaze aranairad ar bijis qvelanairad normaluria ra, soplis pirobebshi chota problemebi gvaqs. Xoloshi qvela etishun zamtari modis da imaragebs. Danachini araperi ar aris iseti rame problema shekhnili rom ame sastrapo dakhmarebis mankana modis qoveldghe midi sadats mitsudeba emsakhureba khalks ukhvinalekis gamo shepherkhebebia saganatleblos sferoshits akhsazrdelebis gamo utskhadeblobis gamo saabsdrelo protsesi ar ganakhlebula 9 sabavsho baghshi baghshi aris dabali srebadoba ზოგადად გზები ყველგან მიდის, მაგრამ ატმოსფერული ტემპერატურა ვინაიდან არის ძალიან დაბალი, მშობლები ერიდებიან ბავშვების გარეთ გამოყვანას. მათი მცირე ნაწილი ავადაც არის, ეს ინფორმაციას გვაქვს, მაგრამ ძირითადად მაინც სიცივეს ერიდება მოსახლეობა და ცოტა ბაღები მუშაობს 13-დან 4 ამჟამად. Amazon picked up the syllabus. Gamgeblis Mudgilis Ganmartebit, Municipality Dilidan Mushov, the Texmeti Erteuli Technica, the Administratul Erteulebam, the Missas Lixabigat Mendilia, Sades Gadad Gileba, Maraligamo Lubis Transport is Visash as Lebeli. Telian Periodis Ganmolo Bashi, Mudinario, the Gatsmentis Amushovi, Dresdreobitats, Texmeti Erteuli Technica, Amushaus, Municipality Territoriaze, the Amet Abze Uque, Mimdinariops, Shidas Asoplog Zebis, Gatsmentis Amushovi. Imitor რო ადმინისტრაციულ ცენტრებამდე მისასვლელი გზები უკვე გაწმენდილია და თავისუფლად არის შესაძლებელი მაღალი გამავლობის ავტომანქანებით გადაადგილება. Რაც შეეხება სააღდელო პროცესს, საბავშვო ბაღებში, ნაწილ საბავშვო ბაღში ჩვეულებრივ მიმდინარეობს სააღდელო პროცესი, საშუალო სკოლებში ყველგან ჩვეულებრივ რეჟიმში მიმდინარეობს სასწავლო პროცესი. Მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს 24 საათიანი საგანგებო შტაბი.